გასული კვირის ბოლოს ინვესტორთა საბჭოს 22 შეხვედრა შედგა. ინვესტორთა საბჭოში შემავალი ბიზნეს ასოციაციებისა და საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების წარმომადგენლებმა განიხილეს საკითხები, რომლებიც დღეს ყველაზე აქტუალურია ბიზნესისთვის. განსახილველ საკითხებს შორის იყო საქართველოში კომერციული არბიტრაჟის გაძლიერება და ახალი გადაწყვეტილებები ამ მიმართულებით. არბიტრაჟი დავების გადაწყვეტის სწრაფი მექანიზმია, თუმცა იმისთვის, რომ საარბიტრაჟო დავა საბოლოოდ აღსრულდეს, მას აუცილებლად სჭირდება სასამართლოს გზის გავლა. საპელაციო სასამართლომ უნდა ცნოს საარბიტრაჟო გადაწყვეტილება. პროფესიული წრეების მიერ აღიარებულია, რომ სწორედ ამ რგოლში ხდება ვადების გაჭიანურება. აღსრულებს თუ არა სასამართლო შესაბამისად სისტემა ამ პროცესში ნეგატიურ როლს და როგორ უნდა გაძლიერდეს არბიტრაჟის ინსტიტუტი საქართველოში. რუსუდან ჭკუასელი, საქართველოს არბიტრთა ასოციაციის თავმჯდომარე, ჩაგორთვება ახლა ავსტრიიდან და მასთან გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. რუსუდან, მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და პირველ რიგში მოგელოცავთ საქართველოს საფეხბურთო ნაკრების გამარჯვებას გულში. ძალიან ემოციური იყო ამ ყველაფრის ყურება საზღვარგარეთიდან. რა ხდებოდა თბილისში, გილოცავთ ყველას. მადლობა, ვუერთდები ამ მილოცვას, რა თქმა უნდა. რუსუდან, რომ დავიწყოთ საუბარი სწორედ კომერციული არბიტრაჟის ინსტიტუტთან დაკავშირებით, ეს ნამდვილად დგას დღის წესრიგში და ძალიან მნიშვნელოვანია დავის ამ ალტერნატიული გზით გადაწყვეტა ბიზნესისთვის, იმიტომ რომ ეს საკითხი დადგა დღის წესრიგში ინვესტორთა საბჭოს ხდომაზე. თუ შეგიძლიათ რომ განმარტოთ, დღეს განვითარების რა ეტაპზეა ეს პლატფორმა და როცა ვსაუბრობთ ამ ინსტიტუტის გაძლიერებაზე, ამაში რა მოიაზრება, იმიტომ რომ აი რელისში, რომელიც ინვესტორთა საბჭოს ხდომის შემდგომ გავრცელდა, უფრო მეტად არ იყო განმარტებული კონკრეტულად რა მიმართულებით სურს ამ ინსტიტუტის გაძლიერება ბიზნესს. თქვენი გადმოსახედიდან ამ გაძლიერებაში რა უნდა იგულისხმებოდეს? დიდი მადლობა, რომ ამ საკითხით დაინტერესდით თქვენს და ინვესტორთა საბჭო და მივიდა ეს პრემიერის გურამდე და ეს პრობლემები, რაც დღეს საარბიტრაჟო საზოგადოებას ყველაზე მეტად გვაწუხებს. საქართველოს აქვს ძალიან გამართული საარბიტრაჟო კანონმდებლობა, მინდა გითხრათ, რომელიც აწყობილი არის საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკაზე. რა თქმა უნდა, არის გაუმჯობესების შესაძლებლობა და საშუალება და საქართველოს არბიტრთა ასოციაციას მომზადებული აქვს კანონში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით კანონპროექტი და იმედი გვაქვს, რომ კანონმდებლობაც გაუმჯობესდება, თუმცა ახლანდელი მოცემულობით კანონმდებლობა არის ძალიან თანამედროვე და მისაღები, თუმცა ძირითადი პრობლემები, რასაც ვაწყდებით, არის სასამართლო სისტემა. როგორც ძალიან სწორად აღნიშნეთ, აუცილებელი არის სააპელაციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების ცნობა იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში აღსრულდეს, თუ კი მხარე ნებაყოფლობით არ ემორჩილება საარბიტრაჟო გადაწყვეტილებას. და ის სასამართლო სისტემასთან მაწყდებით სწორედ ორ ძირითად პრობლემას. ერთი პრობლემა არის გაჭიანურებული ვადები და მეორე პრობლემა არის ძალიან დაბალი კომპეტენცია სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეების არბიტრაჟის მიმართულებით. აი ესეთი რეზონანსი, ვთქვათ, ყველაზე მეტად რამაც გამოიწვია და თქვა საკითხი დააყედა ინვესტორთა საბჭოში, მოყვა ორ გადაწყვეტილებას, საარბიტრაჟო სასამართლოს ორ გადაწყვეტილებას, რომელიც 2023 წელს იქნა მიღებული, რომელიც არ შეესაბამება, არ არის არბიტრაჟისადმი მეგობრულად განწყობილი იურისდიქციის გადაწყვეტილება, არ შეესაბამება არც საერთაშორისო პრაქტიკას და არც საქართველოს უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას ამ მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ გაუმჯობესების კუთხით იგულისხმება, ვთქვათ, კანონმდებლობის დახვეწა. ყოველ შემთხვევაში ეს არის ჩვენი რეკომენდაცია საქართველოს არბიტრაჟის ასოციაციის, კანონმდებლობის დახვეწა და სასამართლოს გაძლიერება საარბიტრაჟო მიმართულებით. იახ, რუსუდან, ასეთი შეფასებებიც მაქვს მოსმენილი, რომ აი სწორედ დაბალ კომპეტენციაზე როცა საუბრობთ, აი თუ ასე ვთქვათ, უარი იქნება ამ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობასთან დაკავშირებით სააპელაციო სასამართლოს დონეზე, მნიშვნელოვანია, რომ ეს გასაჩივრებული იქნას უკვე უზენაეს სასამართლოში, იქ უფრო მაღალი კომპეტენციაო. თქვენ რამდენად იზიარებთ ამ მოსაზრებას? კი ბატონო, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია და ვთქვათ, პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა, თუმცა არ არის ერთადერთი გზა. ეს პრობლემა საკმაოდ ღრმა არის და მეტი მუშაობა ჭირდება სასამართლოსთან ამ პრობლემის აღმოფხვრას, თუმცა მოკლევადიანი და ვთქვათ, ესეთი ერთ-ერთი გადაწყვეტილება, გადაჭრა ამ პრობლემის იქნება სწორედ უზენაეს სასამართლოში გასაჭირების შესაძლებლობა. უზენაეს სასამართლოში გვაქვს მეტი კომპეტენცია, მეტი გამჭვირვალობა და ამასაც მინდა ძალიან ხაზი რომ გავუსვა,
და ვფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს პრობლემის გადაწყვეტის ერთ-ერთი გზა, თუმცა არა ერთადერთი. Მე ვფიქრობ, რომ სააპელაციო სასამართლოსთან მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, მათ შორის სააპელაციო სასამართლოს გაძლიერება, ვთქვათ, არამხოლოდ კომპეტენციის დაზის მიმართულებით, არამედ ვთქვათ, შეიძლება ვიფიქროთ ცალკე პალატის გამოყოფაზე, რომელიც არბიტრაჟის საქმეებს განიხილავს და დროში ესეთი გაჭიანურება აღარ გვექნება, როგორც გვაქვს დღეს ამაყურებელს, რო ისმოდეს რაზეა საუბარი, იმის მაგივრად, რომ საარბიტრაჟო გადაწყვეტილების ცნობა აღსრულების საკითხი 30 დღეში გადაწყდეს, სააპელაციოში ეს თემა იწელება 1 წელი, 2 წელიც კი, ან მეტი ეს აჩვენა ჩვენმა კვლევამ, რაც ჩავატარეთ 2018 წლიდან მოყოლებული 2022 წლის ჩათვლით. სამწუხაროდ უარესდება მდგომარეობა ვადების დარღვევის კუთხით. რუსუდან, თავად საარბიტრაჟო ინსტიტუტები რამდენად იცავენ ვადას და რა ვადაში ხდება საქმეების, ასე ვთქვათ, დასრულება, თუ არ გავითვალისწინებთ უკვე შემდგომ სასამართლოს რგოლში გაჭიანურებულ ვადებს? საარბიტრაჟო ინსტიტუტები მეტნაკლებად ემორჩილებიან იმ ვადას, რაც კანონმდებლობით არის განსაზღვრული, რაც არის 6-თვიანი ვადა, ან მხარეების მიერ არის შეთანხმებული. მოგეხსენებათ, რომ საარბიტრაჟო პროცესი ძალიან მოქნილი პროცესია და პროცედურულ კალენდარს მხარეები თავად ათანხმებენ, თქვა საქმის სირთულიდან გამომდინარე. შეიძლება საქმე დასრულდეს 3 თვეში, შეიძლება 6 თვეში, შეიძლება 1 წელი დაჭირდეს, თუმცა ესეც მხარეთა კონსენსუსის შედეგია და ამიტომ მოკიდებული არის ბევრ ფაქტორზე, მათ შორის საქმის სირთულეზე, თუმცა ამიმართულებით ასოციაციას არ სმენია, რომ რაიმე პრობლემის წინაშე დგას არბიტრაჟი დღეის მდგომარეობით. რუსუდან, თავად ბიზნესი, კერძო სექტორი რამდენად ენდობა ამ ინსტიტუტს, ხომ? ანუ ყველა ამ პრობლემიდან გამომდინარე მაინც გეკითხებით, ანუ და ასევე ძალიან საინტერესოა იმ საქმეების რიცხვი, რომელიც გადაწყდა უშუალოდ ამ პლატფორმის საშუალებით. იქიდან გამომდინარე, რომ არბიტრაჟი კონფიდენციალური არის, არ გაგვაჩნია სამწუხაროდ ისეთი სტატისტიკა, ვთქვათ, რა რაოდენობის საქმეები წდება არბიტრაჟის გზით, ვთქვათ, წლის ჭრილში, თუმცა გარკვეული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით მოგვეპოვება იგივე სასამართლოდან გამოთხოვილი სტატისტიკის გაანალიზებით ბაზე დაყრდნობით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დაახლოებით 45% მთელი სამოქალაქო საქმეების სწორედ საარბიტრაჟო გზით წყდება საქართველოში. გაცილებით უფრო მეტად არის გაზრდილი სანდოობა არბიტრაჟისადმი და მიმართვიანობა მას შემდეგ, რაც მივიღეთ ახალი კანონი 2009 წელს, იმიტომ რომ მანამდე ცოტა რეპუტაცია ჰქონდა არბიტრაჟს გაფიჭებული, თუმცა 2009 წლის გამართული კანონმდებლობის შემდეგ სულ უფრო და უფრო მეტად იზრდება მიმართვიანობა არბიტრაჟისადმი. მე პირადად პრაქტიკოსი იურისტი გახლავართ და არ გამიფორმებია ჩემი 14 წლიანი პრაქტიკის განმავლობაში არცერთი სერიოზული ხელშეკრულება, სადაც არბიტრაჟი არ მქონოდა ჩადებული როგორც დაობის გადაწყვეტის მექანიზმი მისი არაერთი ბენეფიტიდან გამომდინარე. აქვე ვიტყვი, რომ როდესაც მხარე არის, თქვათ, უცხოური კომპანია, როგორც წესი საერთაშორისო არბიტრაჟს არჩევენ მხარეები, ანუ საქართველოს აგლებს გარეთ სხვადასხვა იურისდიქციებში. კი ბატონო, რუსუდან, უღმესი მადლობა, რომ ჩაგვერთეთ ამ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე. გვქონდა მსჯელობა ამ ჩვენი მოკლე დროის განმავლობაში, რადგან ეს საკითხი დადგა, მათ შორის ინვესტორთა საბჭოს ფორმატში, სავარაუდოდ გარკვეულ ცვლილებებს ამ მიმართულებით დიდი ალბათობით უნდა ველოდოთ. მადლობა თქვენ ჩართვისთვის. რუსუდან ჭკუასელი, საქართველოს არბიტრთა ასოციაციის თავმჯდომარე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.